გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. დღეს უნდა დაგაფიქროთ ძალიან უცნაურ რაღაცაზე, რაც ძალიან საინტერესოა და იმედია კარგი mind blow გამოვა. ალბათ გაგიგიათ რომ სამყარო ფართოვდება, მაგრამ რას ნიშნავს სამყარო ფართოვდება? ან თუ ფართოვდება, სანამდე გაფართოვდება? გაწყდება ბოლოს? რა შეიძლება დაემართოს ჩვენს კოსმოსს? შესაბამისად, რა შეიძლება დაემართოს ჩვენს მომავალს? სანამ იმას მოგიყვებით თუ რა შეიძლება დაემართოს ჩვენს კოსმოსს, ანუ ჩვენს მომავალს, მანამდე რაღაცები უნდა აგიხსნათ ეს ყველაფერი უკეთ აღქმადი რომ გახდეს. არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა. რადგან ყველაზე მეტად რაც გიყვართ ჩემს ვიდეოებში, მაგას ვიზამ ახლა. ჩვენ ადამიანებმა არ ვიცით ჩვენი ხვალინდელი დღე, თუმცა შეგვიძლია ველაპარაკოთ სამყაროს მომავალზე. ეს ცოტა უცნაურია. კიდე რაც უნდა ვიცოდეთ, სამყაროში არსებობს სასრული რადიუსი, საიდანაც ჩვენ ინფორმაცია მოგვდის. სამყაროს აქვს ცენტრი. დამკვირვებელი არის ცენტრი. ჩვენ როგორც დამკვირვებელი, ანუ ვინც აკვირდება გარემოს და არემარეს, ახლა ვიმყოფებით მზის სისტემაში დედამიწაზე. და შესაბამისად ჩვენ ვართ ცენტრი. ანუ ჩვენ ყველა მიმართულებიდან ვიღებთ ინფორმაციას. ანუ ცენტრში ვართ ინფორმაციის მიღების, ასე ვთქვათ. ჩვენი თავი რომ ავიღოთ და სადმე სხვაგან გადავსვათ, ის ადგილი გახდება ცენტრი, რადგან დამკვირვებელია ცენტრი. ისე ცენტრი არ გააჩნია სამყაროს. რო რამე. ერთი ამბავია კიდე რაზეც უნდა შევთანხმდით. იმის გასაგებად თუ რა მოუვა სამყაროს მომავალში, ამისათვის სამყაროს თითოეული ნაწილაკის ცოდნა არ არის საჭირო. ამას აგიხსნით რატომ არის ასე. და თან უნდა ვიცოდეთ რომ რაღაცნაირად ამ სამყაროში ყველაფერი თითქოს საშუალოვდება. მოდი ცოტა გავამარტივოთ ეს სიტუაცია. იმის გასაგებად თუ რატომ გვაქვს ჩვენს თავზე იმხელა ამბიცია, რომ შეგვიძლია გამოვთვალოთ რა დაემართება სამყაროს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც ელემენტარულებში ვიჭრებით და განვითარებით არც ისე მოწოდების სიმაღლეზე ვართ ამ სამყაროს მასშტაბებთან შედარებით, მაინც შეგვიძლია რაღაც დასკვნის გამოტანა და რატომ ნახეთ. თუ მდინარესთან დგახართ და გინდათ წარმოიდგინოთ საით წავიდოდა მდინარის კალაპოტი, ამის აღსაწერად მდინარის თითოეული წვეთის ტრაექტორია და არსებობა, რომ გამოთვალოთ ეს არ არის საჭირო. რადგან როგორც ზემოთ გითხარით, ამ სამყაროში რაღაცნაირად ყველაფერი საშუალოვდება. მდინარიდან ზოგი წვეთი არ მოხდება, ზოგი ქვაზე დარჩება, ზოგი აორთქლდება, ზოგს ირემი დალევს. იმდენი რამე შეიძლება დაემართოს ერთ კონკრეტულ წვეთს, რომ თუ მაგას გამოეკიდები, ამით მდინარის რაობაზე ბევრს ვერაფერს გაიგებ. მაგრამ ამას თუ გაასაშუალოებ და ზოგადად დააკვირდები მდინარის წვეთების უმეტესობა რა ტრაექტორით მოძრაობს, მდინარის კალაპოტის გამოთვლა შეგეძლება. და შეგიძლია იწინასწარმეტყველო კიდეც ეს მდინარის კალაპოტი საით წავა. დაახლოებით ამას გავს ის მომენტი, როცა ადამიანები ვფიქრობთ თუ რა შეიძლება დაემართოს სამყაროს მომავალში. ერთი საინტერესო mind blow რაღაცაა კიდე, რასაც ვცდილობ ადამიანებს აუხსნა. შემდეგ უხსნი და მათგან გავკვირვებას ვერ ვხედავ და მგონია რომ ვერ ახსენე კარგად. რადგან თითქოს ვისაც აუხსენი მან მომისმინა და შემდეგ საერთოდ სხვა თემაზე გააგრძელა ფიქრი. და ეს არის თემა, რომ კოსმოსში რომ მიხედებით, იმდენად წარსულს ხედავთ, რომ მაქედან რაღაცა დასკვნების გამოტანა ფაქტობრივად ინფორმაცია არ არის. ცაში რომ აიხედავ და ვარსკვლავით მოჭედილი ცა და იქ რაღაცა რამდენიმე მილიარდი წლიდან მოვიდა სინათლე და თითქოს ეგ არის ახლა ჩვენი რეალობა, ეგრე არ არის. ერთი ქვიშის მარცვალი რომ დააგდო სადღაც საქართველოში და მეორე ქვიშის მარცვალი რომ დააგდო სადღაც დედამიწის მეორე მხარეს, ამერიკაში სადღაც. აი როგორც დედამიწაზე, საქართველოში და ამერიკაში დაგდებული ორი ქვიშის მარცვალი ერთმანეთისგან შორს არის, მისი ზომებიდან გამომდინარე. და ქვიშის მარცვალი რომ უზარმაზარი ვარსკვლავის ხელა გახდეს და შესაბამისად მათ შორის მანძილებიც პირდაპირ პროპორციულად გაიზარდოს, როგორც ქვიშის მარცვალიდან უზარმაზარ ვარსკვლავამდე. დაახლოებით მახელა მანძილით არის ვარსკვლავი ერთმანეთისგან დაშორებული. უნორმოდ დიდი მასშტაბია. ამიტომ კოსმოსი სინამდვილეში ცარიელია. და რაც შეეხება იმ ინფორმაციას, რომელიც ჩვენთან მოდის სინათლის სახით. ასეთი მაგალითი მოვიფიქრე ბოლოს, მაგრამ სხვანაირად ვერ ახსენე ნორმალურად. წარმოიდგინეთ, ცხოვრობთ სოფელში. წარმოიდგინეთ, სოფელში თქვენს ეზოში, რომ იყოს თქვენი აწმყო, ანუ ახლა რა დროც არის. თქვენი ეზოდან თქვენს უახლოეს მეზობელს რომ გახედავთ ეზოში, იქ მის აწმყოს კი არ ხედავდეთ, იქ ხედავდეთ ისეთ ძველ პერიოდს, როცა ადამიანი ჯერ ამ სახით არ იყო საერთოდ შექმნილი და დინოზავრები ბინადრობენ. ანუ თქვენს უახლოეს მეზობლის ეზოში, რომელთანაც ერთი ნაბიჯი გაქვთ თუ ყოველსთან დადგებით, რომ იყოს დინოზავრების ხანა. უცებ რომ შეგეძლოს იმ მეზობლის რეალურ დროში აღქმაც. ხო, საერთოდ სხვა სურათი დაგხვდება. დინოზავრების შემდეგ რამდენიმე შეცვლებოდა, ხო? შეიძლება ხა ვიღაც შენაერი ცხოვრობს იქ. ან არ ცხოვრობს არავინ, მაგრამ საერთოდ სხვანაირი იქნება. ეხლა ნახეთ, ეს ერთი მეზობლის მასშტაბზე. უკვე მეორე მეზობლის სახლის ადგილზე რომ ხედავდეთ პერიოდს, სადაც დედამიწაზე სიცოცხლე ახლა იბადება საერთოდ. კიდე მესამე მეზობლის მასშტაბზე რომ ხედავდეთ, რომ დედამიწა საერთოდ არ არის აქ ჩამოყალიბებული. მეოთხე მეზობლის სახლის ადგილიდან რომ მოდიოდეს ინფორმაცია, როცა გახედავთ, ჯერ მზეც არ არის ჩამოყალიბებული.
და მეხუთე მეზობლის ადგილზე უკვე რამდენიმე მილიარდი წლის წინანდელი ინფორმაცია რომ მოგდის. ანუ ეს ყველაფერი ასე იმიტომ ხდება, რომ სინათლის სისწრაფე კი არის ამ სამყაროში რაც არსებობს ყველაზე სწრაფი, მაგრამ მაინც ლიმიტირებულია და ნელია ამ სამყაროს მასშტაბებთან შედარებით. აი ასე ახლოს, როგორც გვერდით ამეზობელი და იმის კიდე მეზობელი იქნებოდა. იქიდან მოსული ინფორმაციაც კი იმდენად უძველესია, რომ ფაქტობრივად არაფერი არ გვადგება. ეს სრული სიგიჟე და mind-blow-ა, რაც ადამიანებს ესე გააზრებული არ გვაქვს, რომ გავიაზროთ ბევრი ალბათ არაფერი შეიცვლება და მაინც იმ ინფორმაციაზე დაყნობა მოგვიწევს, რადგან მეტი არც გვაქვს, მაგრამ ისიც მოსაწყენია, რომ ეგეც კი ძალიან ცოტა არის. კარგი, ახლა ნახოთ რა ხდება კოსმოსში, როცა ავიხილავთ. კოსმოსში რაც ჩანს, ანუ ხილული მატერია არის დაახლოებით 5%. ეს არის ვარსკვლავები, მტვერი, პლანეტები, galaktikები, ყველაფერი საერთოდ. კოსმოსის შემადგენლობის 5% წარმოადგენს. დაახლოებით 25% წარმოადგენს ბნელი მატერია. ანუ ის ასე მატერია არის, შეუძლებლად უბრალოდ ბნელი, იმიტომ ქვია, რომ ესე ხილულად ვერ ვხედავთ. თუმცა გრავიტაციას ემორჩილება. და კიდე საშუალოდ 70% წარმოადგენს ბნელი ენერგია. ამ ყველაფერს აგიხსნით უფრო დეტალურად, მაგრამ მანამდე უნდა გავიაზროთ, რომ ჩვენ ვარსებობთ სამყაროში, რომლის უმეტესი ნაწილიც უხილავია. უფრო ზუსტად, სამყაროში, რომელშიც ვცხოვრობთ, 95% უხილავია. თუ მხოლოდ 5% ჩანს და 95% გავლენას ახდენს, მაშინ არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ არსებობა არ ნიშნავს ხილულობას, არამედ ნიშნავს ზემოქმედებას. თავის მხრივ ეს ყველაფერი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ადამიანზე, არა მხოლოდ რაღაც მატერიაზე, ან იდეაზე, ან ღირებულებებზე. ბევრი რამ, რაც არ ჩანს, ყველაზე ძლიერ გავლენას ახდენს. როდი ახსნათ ბნელი მატერია და ბნელი ენერგია, რადგან კარგი იქნება თუ ახსნით. და შემდეგ გავაგზავნოთ ვიდეოს. წარმოსადგინად რომ ვიცოდეთ, ბნელი მატერია არის უხილავი მასა, რომელიც galaktikებს ასე ერთ მთლიანობად აჩერებს. ბნელი მატერია რომ არ არსებობდეს, galaktikები უნდა დაიშალოს. წესით. ბნელი მატერია შეიძლება შეაგროვო ერთად, რადგან ის ექვემდებარება გრავიტაციას. თან დაახლოებით ისე ექვემდებარება, როგორც ჩვეულებრივი მატერია. ბნელი მატერიაც და ჩვეულებრივი ხილული მატერიაც ცდილობენ სამყაროს გაფართოების ტემპი შეაჩერონ თავიანთი გრავიტაციის გამო. ცდილობენ შეეცდნენ და შესაბამისად სამყაროს განვითარება შენელდება. წესით. რაღაცა კიდე რომ არ ეხაჩებოდეს გაფართოებისკენ. ხო? ანუ ერთი სხეული და მეორე სხეული მიზიდებოდა ერთმანეთისკენ და კიდე თუ რამე სხეულები იქნებოდა, ყველაფერი ერთმანეთს მიზიდავდა, მაგრამ ასე არ ხდება. ახლა ნახეთ ადამიანები რა პოზიციაში ვართ, როცა ამას ვაკვირდებით. წარმოვიდგინე, შენ ხედავ ხეს, რომელი ხეც ირხევა. თუ ამ ხესთან არავინ არ დგას და არ ეჯაჟგურება ესე და ფოთლებიც რაღაცნაირად ირხევა, შეგიძლია გამოვიტანო დასკვნა, რომ ქარი არხევს. და თუ იცი რა არის ქარი, ქარისგან შერხეულ ხეს ამოიცნობ მარტივად. მაგრამ ქარი არ ჩანს თან ასე პირდაპირ. დაახლოებით ასეა კოსმოსში. რაღაცები ხდება, რასაც ვერ ვხედავთ, ისევე როგორც ვერ შევხედავდით ქარს, მაგრამ ეს ქარი ასაც არხევს, მაგას ვაკვირდებით. ან კიდე ესეთ მაგალითი შეიძლება, რომ დინარისთან რომ დადგე და ბურთები რომ გადაყარო. მაგრამ დინარის დანახვა რომ არ შეგეძლოს და მხოლოდ შეგეძლოს ბურთებს დააკვირდე. ეს ბურთები ხო ესე რაღაცნაირად ერთ კალაპოტში გაცურდებიან. მაგრამ წარმოიდგინეთ, მხოლოდ ბურთებს უყურებ და დინარის აღქმა არ შეგიძლია. ახლა ნახოთ ბნელი ენერგია. ბნელი ენერგია ეს არის ძალა, რომელიც ამ სამყაროს აფართოვებს და ერთმანეთისგან აშორებს galaktikებს. ეს არის ენერგიის ფორმა, რომელსაც ახასიათებს ანტიგრავიტაცია. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ ბნელი ენერგია რომ არ არსებობდეს, სამყაროს გაფართოება არ იქნებოდა და სამყაროს გაფართოება გამუდმებით შენელდებოდა. ჩვეულებრივი მატერია და ბნელი მატერია ერთმანეთს მიზიდავდა და ბოლოს შევიჭეჭყებოდით და შევიჭეჭყებოდით, რადგან მატერიები ერთმანეთს იზიდავენ. და აქ თავარი ნიუანსი რაც არის, რომ სამყარო ფართოვდება აჩქარებულად. ესე კი წარმოიდგინოთ, რომ რაღაცა აფეთქდა და აფეთქება იშლება და შემდეგ ეს გაშლა ნელდება. და თან ეს რაც გაიშალა ეს ხო მატერია ერთმანეთს იზიდავს და გაშლა უნდა ნელდებოდეს. და ძალას კარგავდეს, მაგრამ სინამდვილეში პირიქით ხდება. და ეს გაშლა უფრო ჩქარდება და რაც უფრო შორს არის ერთმანეთისგან, მით უფრო ჩქარა მიდის ესე ყველა მხარეს. ბნელი ენერგიის გარეშე ეს გაშლა აუცილებლად უნდა ნელდებოდეს. ის სცენარი ხო ვთქვით, რომ ბოლოს რაღაც უნდა შეიჭეჭყოს, მაგრამ სამ შეიჭეჭყება ხომ უნდა ნელდებოდეს და არ ნელდება. ყველანაირი თანამედროვე კვლევები და დაკვირვებები ადასტურებს, რომ სამყარო ფართოვდება აჩქარებულად და ეს არის ბნელი ენერგიის დამსახურება. ეդვინ ჰაბლმა 1929 წელს დაადგინა, რომ სამყაროში galaktikები შორდებიან ერთმანეთს. და რაც უფრო შორს არის galaktika, მით უფრო სწრაფად შორდება. ეს ხო ძალიან რევოლუციური და სიგიჟე აზრი. და მან საერთოდ ყველაფერი შეცვალა, რადგან თუ სამყარო დღეს უფრო სწრაფი ტემპით ფართოვდება, ვიდრე გუშინ ფართოვდებოდა და ასე გრძელდება მილიარდობით წელი, ეს ნიშნავს, რომ სამყარო ცოცხალია და დროის განმავლობაში იცვლება. ამან დაამხო ნიუტონის შეხედულება სამყაროზე, რაც მანამდე იყო მიღებული, რომ სამყარო იყო უცვლელი და მუდმივი და სტატიკური. ეს ყველაფერი კარგი შევაჯამოთ.
დღეს რა ხდება? დღეს ვამბობთ, რომ სამყარო ფართოვდება. თანაც ფართოვდება აჩქარებით. ხვალ კიდევ უფრო სწრაფად გაფართოვდება ვიდრე დღეს. და ბოლოს რა? ანუ სამდე უნდა გაფართოვდეს. რა დაემართება ბოლოს? ამაზე მინდოდა საუბარი და აქამდე რაც ვილაპარაკე, ეს უბრალოდ მომიწია. როცა ამ დარგის სპეციალისტებს და მეცნიერებს ვეკითხებით, რა შეიძლება მოხდეს, ანუ სამდე უნდა გაფართოვდეს. ისინი გვთავაზობენ 3 სცენარს, რაც შეიძლება მოხდეს. პირველ სცენარს ქვია Big Freeze, დიდი გაყინვა. ნახეთ ახლა რა მაგარი რეკლამა გავაკეთო. ჩემი დღევანდელი ვიდეო სპონსორია Gree. Gree არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონდიციონერების მწარმოებელი კომპანია. გაყიდვების მიხედვით ზოგჯერ პირველიც. რამდენად სანდო ბრენდია Gree და რითი ჯობია სხვა ბრენდებს. ბრენდი Gree ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ცნობილია ჰაერის კონდიციონერებისა და კლიმატური ტექნიკის მწარმოებელ კომპანიებს შორის. თუ გსურთ მაღალი ხარისხი ხალხმისაწვდომ ფასად, თუ გჭირდება ძლიერი და საიმედო კონდიციონერი, თუ იყენებთ ხშირად და გსურთ ენერგოეფექტურობა, ChatGPT მასე დაახასიათა აგერ. ძალიან საინტერესო რამე. Gree-ს აქვს multi-split სისტემები და ეს ალბათ ბევრ თქვენგანს შეიძლება აინტერესებდეს ახლა. გარეთ აყენებ ერთ აგრეგატს და შიგნით სხვადასხვა ოთახში აყენებ ბევრ კონდიციონერს. ოღონდ გარეთ ერთია. შეიძლება რამდენიმე ოთახში იყოს და ყველა ოთახში აპლიკაციით აკონტროლებ რომელში რა ტემპერატურა იყოს. ვისაც ორ ოთახში გჭირდებათ გაგრილება და გარეთ ორი აგრეგატის დაყენება არ გინდათ ან ფასის გამო ან იმის გამო რომ დიდ ადგილს იკავებს. Gree-ის multi-split სისტემა არის იდეალური გამოსავალი. თან ამ multi-split სისტემაზე 30%-იანი ფასაკლება არის 1 სექტემბრამდე. ხოდა ლინკებსაც დაგიტოვეთ ვიდეოს აღწერაში. და სანამ კოსმოსში დაიწყება დიდი გამყინვარება, მანამდე შეგვიძლია სახლში გქონდეს ნორმალური სიგრილე. თუ დავიქრინჯე ძალიან არავიშობს მე მგონი. დიდი გაყინვა რომ გავიგოთ რა არის, ამისათვის უნდა ვიცოდეთ რა არის კოსმოლოგიური ჰორიზონტი. კოსმოლოგიური ჰორიზონტი არის ასეთი რამე. თუ ეს მარტორქა არსებობს, ამ მარტორქას 360 გრადუსით ყველა მხარეს გააჩნია თავისი კოსმოლოგიური ჰორიზონტი, საიდანაც ინფორმაცია მიდის მასთან. ანუ საიდანაც სინათლე ასწრებს, რომ მივიდეს მარტორქამდე. სინათლე მოძრაობს სინათლის სიჩქარით, მაგრამ თვითონ ეს მარტორქაც მოძრაობს სინათლის სიჩქარით. და რადგან გაფართოვება მოქმედებს ყველა მხარეს და არა სიგრძეზე ან სიმაღლეზე ან ერთი მიმართულებით. შესაბამისად ამ მარტორქას მის ირგვლივ ყველა მხარეს სინათლის სიჩქარით შორდება რაღაცეები. და ის რაც შორდება, იმასაც სინათლის სიჩქარე აქვს. და მარტორქაც შესაბამისად რაღაცისგან პირიქითაც სინათლის სიჩქარით მოძრაობს. შესაბამისად არსებობს ორი ობიექტი, რომელიც ორივე სინათლის სიჩქარით მოძრაობს და აქვს საპირისპირო მიმართულება. ეს მარტორქა რომ შემოbrunდეს და აქეთ წავიდეს და აქეთ არსებობდეს ესეთი dot challenger-ი, რომელიც სინათლის სიჩქარით აქეთ მიდის. ეს ორი ობიექტი ერთმანეთის კოსმოლოგიური ჰორიზონტიდან გავლენ რაღაც დროის შემდეგ და ერთმანეთისგან ვეღარანაირი ინფორმაციას ვეღარ მიიღებენ ვერასდროს. არ ვიცი ახლა რამდენად კარგი იყო ჩემი პერფორმანსი, მაგრამ იმედია გაიგეთ. კოსმოლოგიური ჰორიზონტი ეს არის კონფლიქტი გაფართოებასა და სიგნალის გადაცემას შორის. იმედია გასაგები იყო. დიდი გაყინვის სცენარში მოხდება ასეთი რამე. სამყარო ისე ფართოვდება, როგორც ახლა ვაკვირდებით და ბნელი ენერგიის რაოდენობა სამყაროში არ იცვლება. მაშინ galaktikები ერთმანეთს დაშორდებიან უსასრულოდ. ბოლოს ვარსკვლავები გამოიფიტებიან და ჩაქრებიან. სამყარო გახდება უკიდეგანოდ ცივი, სუსტი და ბნელი ენერგიის გარეშე. ყველაფერი ერთმანეთის ჰორიზონტიდან გავა და ყველაფერი, რასაც ცაში ვხედავთ, ჩვენი ჰორიზონტიდანაც გაქრება და ერთმანეთის ჰორიზონტიდანაც გაქრება. ყველა ციური ობიექტი იქნება მარტო, რომელთანაც ინფორმაციაც კი არ მივა საერთოდ. ეს არის უკიდეგანო კოსმოლოგიური სიცარიელე, სადაც საერთოდ არაფერი არ არის და არაფერი არ ხდება. ეს არის უკიდურესი მარტოობის სცენარი და ის ერთი რაღაც რაც არსებობს, რასაც ინფორმაციაც აღარ მიდის. ის თავის ენერგიასაც ამოწურავს ბოლოს. საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი ჩაიწვევა და ყველაფრის ენერგია გაუტოლდება ნულს. ცივილიზაციის ჭრილში რომ შევაფასოთ. ამ სცენარში ცივილიზაციის არსებობა შეუძლებელი იქნება, რადგან ნებისმიერი ცივილიზაცია ამოწურავს თავის რესურსს. და ეხლა ჩვენ ხო დედამიწაზე ბირთვულ რეაქტორებს და რაღაც სადგურებს ვაშენებთ ელექტროენერგიის მისაღებად და ეგეთ რაღაცებისთვის. მაგრამ ფაქტობრივად ცაში გვაქვს უდიდესი რეაქტორი, რომელზეც უამრავ ენერგიას ვიღებთ. და ეს არის მზე. მზე რო წავიდეს ხო თუ იქნებოდა. სამყაროს განვითარების მეორე სცენარს ქვია Big Crash, დიდი შეკუმშვა. ეს არის სცენარი, სადაც უნდა განვიხილოთ ალბათობა, რომ თუ გრავიტაცია მოიმატებს და ბნელი ენერგია შესუსტდება, მაშინ რა მოხდება? ან თუ უბრალოდ ბნელი ენერგია დაიწყებს შესუსტებას. გრავიტაცია პირდაპირ პროპორციულად მოიმატებდა. შესაბამისად, სამყარო გაფართოება შეწყვეტს და დაიწყებს შეკუმშვას. galaktikები ისევ დაახლოვდებიან. სივრცე შეიკუმშება საკუთარ თავში. შეიძლება მოხდეს ისეთი რაღაც, რასაც დიდ აფეთქებას ეძახიან, ოღონდ უკუღმა. ბურთს როცა მაღლა აგდებ, ის ხო მაინც ქვემოთ ვარდება. ან სამყარო იწელება და ბოლოს უკან გამოიწელება. ეს არის მეორე სცენარი, თუ ბნელი ენერგია დაიწყებს შესუსტებას. ჩვენ ცხოვრობს რეალობაში, რომელიც აღწერას ექვემდებარება რაღაცნაირად. ბნელ ენერგიასთან ლაბორატორიულად ვერ აღმოაჩენა.
და საერთოდ რომ იცოდეთ, ბნელი ენერგია მას შემდეგ აღმოაჩინეთ, რაც კოსმოლოგია განვითარდა. რადგან მხოლოდ დიდ მასშტაბებზე ხედავ მის ეფექტს. ბნელი ენერგიის არსებობა იმით დასტურდება, თუ როგორ ექცევიან კოსმოსური ობიექტები ერთმანეთს. საერთოდ 90-იან წლების ბოლოს 98-99 წლებში იქნა აღმოჩენილი. რაც იყო ჰაბლის 1929 წლის აღმოჩენის ფაქტობრივად დადასტურება. კიდევ უნდა ვიცოდეთ ასეთი რამე. როცა მეცნიერები ამბობენ სიტყვა არაფერს, არაფერი არ არის ჩვეულებრივი სიტყვა, რომელიც არაფერი და არაფერს არ ნიშნავს. არაფერი ნიშნავს რაღაცას, რასაც აქვს ყველა სტანდარტული მახასიათებელი ნული. ანუ არ გააჩნია ინფორმაცია, არ გააჩნია ენერგია, არ გააჩნია სიგრძე, სიგანე, წონა. ანუ ჩვენ რასაც ვიყენებთ აღსაწერად რაღაცეების, ანუ ეგენი აქვს ნული, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ მართლა არაფერია. ტერმინია თვითონ, როცა ამ თემებზე ვსაუბრობთ მაგ შემთხვევაში. ეგეთი ტერმინია სიცარიელიც. სიცარიელი არის ტერმინი, რომელიც ნიშნავს, რომ სადაც ვამბობთ, რომ არის სიცარიელი, იქ არ არის არც მატერია და არც რადიაცია. მეცნიერების მიერ განმარტებულ სიცარიელეში ბნელი ენერგია დიდი ალბათობით არსებობს და შეიძლება არსებობდეს. რადგან წესით ყველგან არის. ეხლა თქვენ რომ აიღოთ რამე ყუთი და მაქსიმალურად დააცარიელოთ, მაინც ვერ დააცარიელებთ, იმიტომ რომ ბნელი ენერგია მაინც იქნება. მეორე სცენარი big crash, რომ შევაჯამოთ, ბოლოს ყველაფერი მიზიდება და უკან შეეტაკება ერთმანეთს. მესამე სცენარს ქვია big rip, დიდი გახლეჩა. პირველ სცენარში ბნელი ენერგია უცვლელი რჩებოდა, მეორე სცენარში ბნელი ენერგია დაცოტავდა, შეცოტავდა და შესაბამისად გრავიტაცია გაიზარდა და ყველაფერი უკან მიზიდა. და ეს მესამე სცენარი არის, როცა ბნელი ენერგიის რაოდენობა იმატებს. თუ ბნელი ენერგიის რაოდენობა იმატებს, მაშინ ეს აჩქარება კიდევ უფრო კატასტროფული დოზით გაიზრდება. და ბოლოს ეს ყველაფერი ერთმანეთისგან გაიქაჩება და ჩაწყდება. და ყველაფერი დაიშლება. ჯერ galaktikები, პლანეტები და ბოლოს ატომებამდე მივა. და ბოლოს ატომებიც რომ დაიშლება, ბოლოს დაიშლება მთელი სივრცე დრო. და სამყარო კი ელასტიურია, მაგრამ ამხელა გაწელავს ვერ გაუძლებს და ცუდი იქნება ბოლოს. ეს არის მესამე სცენარი. თანამედროვე დაკვირვებებს რომ გადავხედოთ, ამ სამი სცენარიდან ყველაზე რეალისტური არის პირველი, big freeze. ჯერჯერობით ეგრენედი საქმე, რომ აქ სცენარი უნდა იყოს მართალი. რადგან დაკვირვებების მიხედვით ბნელი ენერგიის შემცირება არ ფიქსირდება. ან უცვლელია, ან იმატებს. მოდი განვიხილოთ დროის ჩარჩო. ეს ყველაფერი რა დროში შეიძლება მოხდეს. და ახლა რამეს რომ ვაკეთებთ, ხომ არ ღირს ხელი ჩავიქნიოთ, რადგან ან სამყარო გაიყინება და ან სამყარო გაწყდება და ან სამყარო შეეჯახება ერთმანეთს. შემეძლეთ ამ ყველაფერის ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს, რადგან ახლა რა ციფრებსაც გეტყვით, თლად ეგრეც არ ამგონია გეფიქრათ. თუ მოხდება პირველი სცენარი და გაიყინება ყველაფერი, დიდი გაყინვა თუ მოხდება. ეს არის სცენარი, სადაც ვარსკვლავები ბოლომდე უნდა ჩაიწვას. ჩაიფერფლოს და ჩაცარიელდეს. ბოლო ენერგიაც კი უნდა გამოეცალოს ყველაფერს. რაც კი იწვის და რაც კი მოქმედებაშია, ყველაფერს ენერგია უნდა გამოეცალოს. ამას კი დიდი დრო ჭირდება. იმდენად უნდა ჩაიწვას და ჩაიფერფლოს და ჩაითუთქოს ყველაფერი, რაც კი არსებობს, ვარსკვლავებიდან ყველაფრიანად, რომ სამყაროს ტემპერატურა აბსოლუტურ ნულს მიუახლოვდეს. და ამას დაჭირდება 100 ტრილიონი წელიწადი. რამდენი რამე ყოფილა დასაწვავი. თუმცა ეს არის დრო, როცა ბოლო ენერგია ჩაიწვევოდა. სიცოცხლეები გაცილებით ადრე აღარ იქნება. თუმცა ეს გაცილებით ადრეც არ არის იმდენად ადრე, რომ ჩვენ შეგვეშინდეს. სულ მცირე მილიონობით წელი მაინც იქნება. მაგრამ გააკეთეთ, რასაც აკეთებდით მაინც. დიდი შეკუმშვა უნდა მოხდეს დაახლოებით 30-დან 50 მილიარდ წელიწადამდე. და ყველაზე სწრაფი არის შემდეგი სცენარი. დიდი გახლეჩა. 22 მილიარდი წელია სავარაუდო დრო დღეიდან. შეიძლება თქვენ ახლა ფიქრობთ, რომ 100 წლამდე მაცხოვრა და 22 მილიარდი წლის შემდეგ ჭირსაც კი წაუღია. რაში მაინტერესებს. მაგრამ მაინც საინტერესოა ყველაფერი, რომ გამოთვლადია რაღაცნაირად რაღაც დონეზე. და თან არის ასეთი გარემოებაც, რომ თუ ადამიანის შთამომავლობას ვერ ტოვებს, გამონაკლისების გარდა, დიდწილად ასეთი ადამიანი უბედურია. ეს არ არის სად ხასიათის გამო. ეს არის ბიოლოგიურად განსაზღვრული, რომ ჩვენ შთამომავლობას უნდა ტოვებდეთ, რომ თავი ბედნიერად ვიგრძნოთ, სრულყოფილად და საჭიროდ და კიდე ეგეთი რაღაცები. ანუ ახლა მე რომ თქვა, რომ ჩვენ ბიოლოგიურად გვადარდებს ჩვენი შთამომავლობის ბედი, ამაში მართალი ვიქნები. ოღონდ ახლა არ მითხრათ, რომ მაშინ ატომურ ბომბებს ატომვაკეთებთ და ეგეთი რაღაცები. ატომურ ბომბებზე მაგარი ვიდეო გავაკეთე და აუცილებლად ნახეთ. ჩემი ახლის სპონსორი არის Selfie. Selfie მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო იმისთვის, რომ ასპონსორებს. ასევე სხვა ქართველ იუთუბერებსაც ასპონსორებს. გული თქვენ. და ასევე მინდა ყველა კომპანიას გადავხადო ძალიან დიდი მადლობა, ვინც ქართველ იუთუბერებთან თანამშრომლობს. ეს არის ნიშანი იმისა, რომ თქვენ სხვა ლეველზე ხართ. თქვენი კომპანიის თანამშრომლები ბევრად წინ არიან ვიდრე სხვები და კიდევ ბევრი საქებარი სიტყვა. მე როცა 7 წლის წინ დავიწყე იუთუბერობა, ესპერო რომ აქამდე მოვიდო და დღეს სადაც არის. მაშინ არავინ მიჯერებდა. კიდევ 7 წელი რომ გავა, შემდეგ სადაც იქნება ეს სფერო, ეგ რომ თქვა ახლა, მაგასაც არავინ დამიჯერებს. ამიტომ უბრალოდ დააკვირდით და უგულშემატკივრეთ. მადლობა კიდევ ერთხელ Selfie-ს და ყველა კომპანიას, რომელიც ქართველ იუთუბერთან თანამშრომლობთ, კიდევ ერთხელ. ბევრი კომპლიმენტი თქვენა.
თუ აქამდე უყური ამ ვიდეოს, აუცილებლად დამიკომენტარე, რომ mind-blow ვიდეოები ასწორებს. და ეს მე მომწონს мотивაციას, რომ ასეთი ვიდეოები კიდევ უფრო ხშირად გადავიღო. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს და იცოდეთ რომ მაგას მევასებით. ლაიქს დააჯერე.